მოდი კიდე ერთი ჩამოუყვეთ. ვიზუალი, ნუ ასე თუ ისე დადებითში შეგვიძლია გავიყვანოთ. ფასი რა თქმა უნდა, მეორადი შეგიძლიათ შეიძინოთ რაღაცა 20-ის ფარგლებში, ნორმალური, აი ესეთი ამერიკიდან ჩამოიყვანოთ. კიდე რა გვაქვს? საბარგუნი კაია, ტევადია ავტომობილი, მართლა კარგია რომ ტევადია. გამძლეობით კი ბატონო, კი ამის ძრავი და გადაცემასაკვებელობი არ გაფუჭდება და მაგაზე არ გაფუჭდებაში გულისხმობ, რომ მაგაზე ფიქრით არ გაფუჭდება. ამ მანქანაში, აი როგორც კი დაქოქავ, თითქოს ყველაფერს გრძნობ რა, როგორ მუშაობს. ეგეთი შეგრძნება არ მოუნიჭებია არც ერთ ავტომობილს. აი გულწრფელად გეუბნებით, არც ერთ ავტომობილს. ძრავი როდესაც დაქოქილია, როდესაც მოძრაობ, გრძნობ როგორ ტრიალებს ზეთი შიგნით, როგორ დადის პორშინები, როგორ ტრიალებს გადაცემათა კოლოფი, როგორ ტრიალებს ხიდი არ ვიცი, თითქოს მთლიან მანქანას გრძნობ და ამ ავტომობილის საჭესთან, როდესაც ზიხართ და მართავთ ამ მანქანას, თითქოს ერთიანდები და შესისხორცებული ხარ ამ მანქანაში.